თეატროლოგიანის განცხადები დიპლომატიური ურთიერთობები რუსეთთან ხოლგვარი წინაპირობების, დათქმებისა და სანაცვლო დაპირებების გარეშე უნდა აღდგეს. მისი თქმით, რუსეთი საქართველოს ოკუპანტი სახელმწიფოა და ამ მოცემულობას ვერცერთი სახელმწიფოს მმართველთა შეფასებით იმის მსჯელობა ვერ შეცვლის. ჩვენი პოზიცია არის ის, რაც იყო აქამდე. 2008 წლის აგვისტოში რუსეთი შემოიჭრა საქართველოს ტერიტორიაზე და ის რამდენიმე კილომეტრში იმყოფება დღესაც ჩვენი ქვეყნის დედაქალაქიდან. ამიტომაც არის ის ოკუპანტი და უფრო მეტიც, ის ახორციელებს ცოცავ ანექსიას, ოკუპაციას. გავახსოვს ჩვენ მართულ ხართების სულ ახლახანს ტრაგიკული ისტორია, როდესაც ისედაც ჩუაზე გაყოფილი სახლები და ქართული ტერიტორიები კიდევ ერთხელ მოხვდა მეორე მხარეს. ეს არის მოცემულობა, ამას ვერაფერი ვერ შეცვლის ვერცერთი სახელმწიფოს, ვერცერთი ხელმძღვანელის და მით უმეტეს რუსეთის მართველი რგოლების შეფასებითი მსჯელობა. ეს განცხადება იუსტიციის მინისტრმა დიმიტრი მედოდევის გუშინდელი ინტერვიუს კომენტირებისას გააკეთა. რუსეთის პრემიერ-მინისტრმა აგვისტოს ომის წლისთავთან დაკავშირებით ტელეარხ რაშა თუდეისთან ისაუბრა. მედოდევმა კიდევ ერთხელ ისაუბრა იმაზე, რომ 2008 წელს აგრესორი საქართველო იყო, რუსეთმა კი მშვიდობიანი მოქალაქეები დაიცვა, ხოლო იმას, რომ ამ ომის გამო სააკაშვილი დღემდე არ დაჯილა, რუსეთის პრემიერმა საერთაშორისო ინსტიტუტების არასრულყოფილების შედეგი უწოდა. მე შეგახსენებთ, რომ რუსეთის ფედერაცია რაციას არ გაუწყვეტია საქართველოსთან დიპლომატიური ურთიერთობები. ჩვენ მზად ვართ მის აღსადგენად გარკვეული პირობების შემთხვევაში. ეს მარტივია, აღიარება იმ ფაქტის, რაც მოხდა. შესაძლოა ეს პროცესი წავიდეს აკურატული, რთული გზით, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ წარსულში დაბრუნება არ მოხდება. ამით ბოლო წლებში ყველაზე სამწუხარო ფურცელი ჩვენი ურთიერთობებში გადაიშლება და წავა მიხეილ სააკაშვილის და რამდენიმე პირის პოლიტიკური არენიდან გაქრობასთან ერთად. აგვისტოს ომთან დაკავშირების სწორი შეფასებების გაკეთებისკენ ხელისუფლებას დღეს კიდევ ერთხელ მოუწოდა ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ. გიორგი ბარამიძე მიიჩნევს, რომ რუსეთის პრემიერ-მინისტრის განცხადებები შემაშფოთებელია. ის საქართველოს ხელისუფლებასაც მიმართავს თავი შეიკავონ ისეთი პოზიციის დაფიქსირებისგან, რომელიც საქართველოს დააზარალებს. წლების შემდგომ არავის არ გაახსენდეს, შეიძლება ვინ იყო საქართველოს ხელისუფლებაში ესა თუ ის პიროვნება, თუ ესა თუ ის პარტია, მაგრამ გაახსენდებათ, რომ საქართველოს მთავრობა თვითონ ადანაშაულებდა საკუთარ ხელისუფლებას, საკუთარ ქვეყანას რუსეთ-საქართველოს ომთან მიმართებაში და ეს ძალიან სახიფათო, უპასუხისმგებლო ქმედებაა და მოუწოდებთ მათ, რომ შეწყვიტონ ასეთი ქმედება საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგოდ. ყოფილი ხელისუფლების გუნდის წევრი დიმიტრი შაშკინი ამბობს, რომ ივანიშვილის მთავრობის მოლოდინი, რომ რუსეთი საქართველოსთან დამოკიდებულებას შეცვლიდა, არ გამართლდა. პრობლემა არის ის, რომ რუსეთის ამჟამინდელი რეჟიმი ამ მიდგომას არასოდეს არ შეცვლის და ზუსტად ამაზე ჩვენ საუბრობთ. განსხვავება საგარეო პოლიტიკის ჩვენ შორის და ახალ ხელისუფლებას შორის ზუსტად ამაში იყო, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ხალხი თავის პოზიციას არ შეცვლის. ჩვენ ამას უნდა შევეგუოთ. ახალი ხელისუფლება ამბობდა, რომ ჩვენ დაველაპარაკებით და ისინი შეცვლიან. დრო გვაჩვენა, რომ ჩვენ ვიყავით მართლები. დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა წინაპირობებით არ იწყება. ასე გამოეხმაურა დიმიტრი მედოდევის განცხადება სალომე ზურაბიშვილი. საქართველოს გზის ლიდერმა რუსეთის პრემიერის მიერ საქართველოსთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებზე საკუთარი მოსაზრება ფეისბუქის გვერდზე დაწერა. დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა წინაპირობებით არ იწყება. მეტადრე წინაპირობების დასმით იმ ხარისაგან, რომელიც საქართველოს ევლინება როგორც მისი სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის შემლახავი და ოკუპანტი. ასე თუ მივყვებით, ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ არსებობს მთელი რიგი საკითხები, რომლის აღიარებაც და რომელზეც ბოდიშის მოხდა რუსეთს მოუწევს. უსაფუძვლოდ შემოჭრა კოდორის ხეობაში, არაფერი რომ არ თქვათ 90-იანი წლების აფხაზეთში გაჩაღებულ გამოუცხადებელ ომსა და 9 აპრილზე და იმ საბჭოთა მემკვიდრეობაზე, რომელიც რუსეთის პასუხისმგებლობაზეა. ხომ ნათელია, რომ ეს შორს წაგვიყვანს და რომ დიპლომატიური ურთიერთობა ვერ აღდგება ანგარიშსწორებით. ეს უნდა მოხდეს პრაგმატულ საწყისებზე და ურთიერთ ინტერესების საფუძველზე. ასეთი მოთხოვნები პირიქით ამძიმებს ფონს, წარსულს აყენებს წინაპლანზე და ხელს უშლის დღევანდელ პრობლემებზე საღმსჯელობას. სუვერენული ტერიტორიის არალეგალური ოკუპაციის გამართლება წარმოუდგენელია საქართველოში ამერიკის ელჩის რიჩარდ ნორლანდისთვის. მისი განცხადებით 2008 წლის აგვისტოს ომის შესახებ ძალიან ბევრი კვლევა და ანალიზი ჩატარდა და აღიარებულია, რომ შეცდომები ყველა მხარის მიერ იქნა დაშვებული. ჩვენი ყურადღება მიმართულია ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებზე, მაგრამ მოკლევადიან პერსპექტივაში მნიშვნელოვანია ჰუმანიტარული ასპექტები, რომ ადამიანებმა ადმინისტრაციული საზღვარი დაბრკოლების გარეშე გადალახონ.
არამგონია თანამედროვე სახელმწიფოში ბერლინის კედლისთვის იყოს ადგილი. აგვისტოს ომის შესახებ დიმიტრი მედვედევსა და ვლადიმერ პუტინს არაერთი განცხადება აქვთ გაკეთებული. ერთ-ერთი ასეთი იყო 2012 წელს პუტინის აღიარებაც, როცა მან განაცხადა, რომ სწორედ მოსკოვში შედგენილი და მის მიერვე დამტკიცებული გეგმის ფარგლებში ჯერ კიდევ ომამდე რუსები ცხინვალის რეგიონში სახალხო ლაშქარს ამზადებდნენ. ეს საიდუმლო არ არის, იყო გეგმა, რომლის ფარგლებში ჩვენ მოქმედებდით. ის გენშტაბის მიერ 2006 წლის ბოლოს, 2007 წლის დასაწყისში იქნა შემუშავებული და ჩემთან შეთანხმებული, განაცხადა ვლადიმერ პუტინმა ერთი წლის წინ ჟურნალისტებთან საუბრისას.